დედაქალაქში აქციები დაიწყება. Როგორ მიმდინარეობს მზადებართველისთვის ქვეყნის მასშტაბით იმუშავებს 80-ზე მეტი საწარმო, სადაც გლეხები ყურძენს ჩააბარებენ. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მევენახეებს რეკომენდაციებს აძლევს და მთავარ კრიტერიუმებს ახსენებს. Ასევე საუბარია კიდევ ერთ საკითხზე, რომ შესაძლოა ვაუჩერების სისტემა საერთოდ გაუქმდეს, რაც იმას ნიშნავს, რომ გლეხებს ყურძნის საფასურს მომენტალურად გადაუხდიან. Ახური ღვინის მარანი ერთ-ერთია იმ საწარმოებს შორის, რომელიც გლეხებისგან ყურძენს ჩაიბარებს. ხოლო ეს ღვინის საწარმო 1000 ტონა ყურძნის მიღებას გეგმავს. მომზადებული არის ცისტერნები, მომზადებული არის ყურძნის დამრევები, მომზადებული არის ტუმბოები. ყველა ქარხანა მზად არის მიიღოს 1000 ტონა ყურძენი. აქედან საფერავი იქნება 700 ტონა, 300 ტონა თეთრი ყურძნის ჯიშები. Pasi სავარაუდოდ იქნება ერთი ლარი და ზევით. Სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოს მასშტაბით 80-ზე მეტი საწარმოი ფუნქციონირებს, სადაც გლეხებს ყურძნის ჩაბარების შესაძლებლობა ექნებათ. Რამდენიმე საწარმოში იაფი აგროკრედიტის ფარგლებში საწარმო ხაზის გადაიარაღება მოხდა. იაფი კრედიტით ჩვენ შევიძინეთ ჩამოსასხმელი ხაზი თანამედროვე დელატოხოლას ფირმის, ჩვენ შევიძინეთ მაცივარი, შევიძინეთ ყურძნის გადა თეთრი ყურძნის გადამამუშავებელი ხაზი, რომელიც უწევს საშუალებას მიიღოთ ევროპული ტიპის ძალიან მაღალი ხარისხის ღვინოები. Ყურძნის ფიზიოლოგიური სიმწიფე ეს არის ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რომელიც მევენახეებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. ამ რეკომენდაციით სოფლის მეურნეობის სამინისტრო მევენახეებს უკვე მიმართა. მიზეზი ღვინის მაღალი ხარისხის სტანდარტებისთვის საჭირო მოთხოვნაა. Შემოთავაზებული საბაზრო მექანიზმების საშუალებას მოსცემს, რომ ნაკლები ზეწოლა მოდიოდეს სახელმწიფოზე, მეტი იყოს მოთხოვნა კერძო სექტორის მხრიდან და უფრო სამართლიანად, უფრო ნაკლები პრობლემების გარეშე კოორდინირებულად ჩატარდეს 2013 წლის მთელი. Კიდევ ერთი საკითხი, რაზეც სამინისტროში საუბრობენ, ვაუჩერების სისტემის გაუქმება და მევენახეებისთვის ყურძნის საფასურის მომენტალური გადახდა იქნება. სახელმწიფოს მხარდაჭერით საწარმოები მზად არიან, მთელი მოსავალი შეუზღუდავი რაოდენობით ჩაიბარონ. მთელი 2013 იქნება ისეთი, რომ გლეხი გახდეს უფრო კონკურენტუნარიანი, ხოლო წარმოება კიდევ უფრო თანამედროვე. უკვე დაემატა შეღავათიანი აგროკრედიტების პროექტს მეხუთე კომპონენტი. Ეს არის სესხი მეღვინეებისათვის, მაქსიმუმ 15% შეიძლება ამ სესხებს, ხოლო სახელმწიფო დაასუბსიდირებს 9%. ნაცვლად ვაუჩერების სახით სუბსიდირებისა მოხდება მეწარმეების პირდაპირ დაფინანსება. ეს სუბსიდია გავრცელდება 3 ჯიშზე, ეს არის საწითელი, დახური მწვანე და საფერავი. ყურძენი იმ ხელებს თუ რომ აჩერდებულია, იმ ხელი მოვლაუდა. იმაზე ერთ ლარზე ნაკლები მინიმუმ არ უნდა ღირდეს. თვალისთვის ემზადებიან მევენახეების ჯემალ ზაქუაშვილი 6 ტონა ყურძნის დაკრეფას გეგმავს. ამბობს, რომ წინა წლებში ჩაბარების პრობლემები ჰქონდა. კახელი გლეხები იმედს გამოთქვამენ, რომ მეწარმეები მათ ყურძენში სასურველ ფას გადაუხდიან და ყურძნის ღირებულების ხელოვნური კლება არ მოხდება. კომპანიასა და გლეხი უნდა მორიგდეს თავიანთ ფასზე, მაგრამ კი ბატონო, მორიგება, მაგრამ პრობლემა ის არის, ის მე რამდენ შემომთავაზებს აქმე. თუ იმდენ თახა არ შემოთავაზებს, რაც მე მაწყობს და რაც მე დავხარჯე იმ შრომაში, რაც ჩავდე ამინაზორე, უკვე მოუგარებელი საქმე იქნება, იმიტომ რომ მე იმას ვერ მოურიგდები, ეს ყურძენი დარჩება ისევ საკვეთრად გამიხდება ისევ საქმე. წელს ახლა თუ კერძო მეწარმე ჩაიბარებს და ურთიერთობა ცუდი არ იქნება გლეხთან და ამ მეწარმესთან შეთანხმება, ფასია მთავარი, ფასი გადაიხადა, რა მნიშვნელობა აქვს. Nu gada este, s-a hrăit pe gada este, tu ești, nu gada este, tu ești gada este. Სოფლის მეურნეობის სამინისტრო წელს 140.000 ტონა ყურძნის მოსავალს პროგნოზირებს. რთველი კახეთში დედოფლისწყაროს რაიონიდან აგვისტოს ბოლოს, ხოლო 10 სექტემბრიდან კახეთის სხვადასხვა რაიონებში დაიწყება.